გამოსული ვარ გადასახადის გამო, გაგვიძირენ გადასახადი და ვერ ვიხდით. ვითხოთ მერიდან ამ ტერიტორიის გამოყოფას ან ბაზრიდან დაბრუნებას ბაზარში, მაგრამ 20 ლარს თუ გაგვიხდით ჩეკის და შევძლოთ გადახდა და მუშაობა. Ocağı o var Çin ot. Robert Wicht dedi, tamam ki tam gama verdi, takım da vakit tam taksiye sar. Hala kok, çünkü magis saçmalı ba, ocağı bir guak, ocağı bir guak. Sar Çin'in de valle bismeti ara feri ar guak maydan. Diyah diyah, niki is bazı. Ar gama viden, sağ sağ olut. Ara bir nerede? Bu gün da to, iyi kavu to, tuara da sadi, tuara bir nerede? Çemi ya o sakutar. Sat sağ viden, tamam ki tağet davet gibi kucakta bir vajcı. Pandemiya არის და არის მაგის გამო აძვირებენ. ყველაფერი გაძვირდა და თქვენს გაძვირდა. ჩვენ რო გავაძვიროთ, ეხლა ვერ ყიდულობს ადამიანი 50-60-ად. იმას და ჩვენ რო პროდუქცია გავაძვიროთ, მოვაჭენ და გლეხმა როგორი ყიდოს. Pandemiya თუ მარტო მაგენსა, პანდემია ჩვენთვის არ არის პანდემია. არა, არა, სიდან გადაერთი, სიდან იყი. ვერ ყიდულობს 50-60-ად ვერ ყიდულობს გლეხი მას, კარტოფილს და ლარი და 2 ლარი დავადოთ როგორი ყიდის. მაგარი ხარო ამიტომ იძულებული გავხდით გამოსულიყავით ბაზრიდან და ესე გითხრა რომ მიბრძანდით და ამდენ კეთილივნებით და გამოვედით რამოდენიმე მანქანა და კიდევ და კიდევ არის ისეთი ხალხი მსურველი რომელიც ჩვენ გვერდს იქნება და ყველა გამოვალდა თუ არ გამოგვიყოფენ აი რაც არის ეს მანქანები ყველა გამოსული არის და კიდევ გამოსასვლელი არის ბაზრიდან ტერიტორიიდან ხალხი და თუ არ დაგვეხმარებიან ხო ვალდებული ჩავხდით ჩვენ თავს რომ საზღა დავდგეთ და ვივაჭოთ ეხლა მოსულია ხალხი გაიყვანეთ თუ არა დაგაჯარიმებთ და რამდენიმე დაგვაჯარეთ დაჯარიმებული არა ჩვენ ცხოვრების ბანძიზე ესე იგი, ერთი წუთით მადროვეთ რა, ერთი წუთით ახლა თუ გვინდა რომ ესაკითხი მოვაგვაროთ, 4-5 ადამიანი, აი თქვენ თვითონ შეთანხმდით, ვისაც შეგიძლიათ ამ საკითხზე საუბარი უფრო გაქვთ ჩამოყალიბებული, მე მზად არის შეგხვდეთ. აი ახლა ხართ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი გზა განთავისუფდება, მეც ვიქნები აქ და მე თვითონ აგიყვათ ვერ. არა, არა, ბატონო, მე გითხარით, მანქანები უნდა გაიყვანოთ, აგერ ვიქნები. ბატონო, თქვენ ეხა ხართ. შეიძლება ვაფშე დაწყვას ვაპირებ მანქანების სკალბატონ, ა თუ არა და ასე გავაკეთებ. მეორე ჯერ არა, ახლა შევხვდეთ აზრი, გამომიტანოთ. თუ ნორმალური აზრი იქნება. საუბრობთ ეხა რა. ა ბაბა, ახლა ხართ, შეიძლება გაგაგები ვაყა, ახლა ვერ ვიცი. შეუმნები 4 ძალიან ხართ. ხანუ მე საუბრებით ასე. აბა როგორ გესაუბრებ? 4-5 ადამიანი. 4-5 ადამიანი შევარ დავილაბარაკებთ მერე გავარ მაგარები. ჯერ დაიყვანეთ. ჯერ აზრი გამომიტანოთ. ხალბატონ, ხალბატონ. ჩვენი საუბრები თქვენიცით, ვაშო. მოისაუბრეთ, აგერ და აგერ ვიქნებით. აფერები და ახლა ვერ გავიგე, გევიდე მაგარებით და მერე გეკვი ზარცალიაო. ჯერ შევხვდე, ველაბარაკო აზრი შეიძლება ვაფშე ვწვავო ამ მაგარად. ასე პატარა ბავშვები ხო არა? პატარა ბავშვები ძალიან. ხომ შევიდეთ და ამცალიაო რაღაცა. პატარა ჯერ შევხვდეთ, მერე გაცხდით. მერე შევხვდეთ, მაგარები ვერ გავა ახანა ვერ.